სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა. წმინდა მღვდელმთავარი ამბროსი მედიოლანელი. სიტყვა იმის შესახებ, თუ როგორ უნდა მივეგებოთ ქრისტეს შობის დღეს. თქვენთვის ცნობილია, რამდენად დიდია სიხარული და ხალხის თავყრილობა იმ დღეს, როდესაც მიწიერი მეფის დაბადება იზეიმება. ბელადები, ასევე მეთაურები თუ მეომრები, შემოსილები აბრეშუმისა ძვირფასი სამოსით, ოქროს მრწყინავი სარტყელებით წელზე, იჩქარიან, რათა დიდებულად წარდგენ თავიანთი მეფის წინაშე. რადგან იციან, რომ მეფის სიხარული გაორმაგდება, როდესაც იგი მათ სადღესასწაულო შემართებას, მათი მორთულობის განსაკუთრებულ სილამაზეს იხილავს. მეფე როგორც ადამიანი ვერ ხედავს ადამიანების გულებს, ამიტომ საკუთარი თავისადმი მათ დამოკიდებულებას მხოლოდ მათი გარეგნობით ზრჯის. ამდენად ვისაც მეტად უყვარს მეფე, ის მეტი ბრწყინვალებით იმოსება. ამავე დროს, რადგან მათ იციან, რომ მეფე თავის დაბადების დღეზე საგანგებოდ გულუხია და ბევრ მოწყალებას გასცემს, როგორც თავის დიდებულებზე, ასევე მის სასახლეში მყოფ მდაბიო ხალხზე, ამიტომ წინასწარ ცდილობენ სხვადასხვა სიმდიდრით მისი საგანძურის შევსებას, რათა მეფემ სურვილისამებრ უხვად გასცეს მოწყალება. მანამდე მოიკლას ეს სურვილი, სანამ მისი სიმდიდრე დაილეოდეს. ყველაფერ ამას ისინი დიდი გულმოდგინებით აკეთებენ, რადგან თავადაც მოელიან ამისათვის დიდ ჯილდოს. ძმანო და დანო, თუ ამას სოფლის შვილები დროებითი პატივის მისაღებად ასეთი სამზადისით ეგებებიან თავიანთი მიწიერი მეფის დაბადების დღეს, მაშინ როგორღა უნდა ხვდებოდეთ ჩვენ დაბადების დღეს მარადიული მეფისა იესო ქრისტესი, რომელიც ჩვენი მისდამი გულმოდგინების გამო დაგვაჯილდოებს, არა დროებითი, არამედ მარადიული დიდებით, არა მიწიერი მმართველობით, რომელიც მემკვიდრეობით გადაეცემა, არამედ ზეციური მეუფებით, რომელსაც არ ახავს შემცვლელი. რამხელა ჯილდო მოგველის, ამის შესახებ ამბობდა წინასწარმეტყველი. საუკუნიდან არა გვესმა არცა თვალთა ჩვენთა იხილეს ღმერთი თვინიერ შენსა და საქმენი შენი, რომელთა ყოფ მომლოდნელთათვის წყალობისათა. წინასწარმეტყველი ესაია. როგორი სამოსით უნდა მოვირთოთ, მე გეუბნები თქვენ, ანუ ჩვენი სულები როგორი სამოსით უნდა მოვირთოთ. მეუფე ჩვენი ქრისტე არ ითხოვს ჩვენგან სამოსის ბრწყინვალებას, სამშვინელის ვალდებულების მიხედვით. ის არ უყურებს ჩვენს მორთულებას, არამედ ჩვენს გულს. მას არ უყვირს ბრწყინვალება ხსნადი სარტყელების, რითაც გარეშემორტმული არიან პატიოსანი გვამები, არამედ აღფრთოვანებულია იმ განუზომელი უბიწოებით, რომელიც სირცხვილი ბოჭავს ბილწვნებებს. ამგვარად ვისრაფოთ მის წინაშე, წავსდგეთ რწმენაში დახელოვნებული, გულმოწყალებით შემოსილუნი, ჩვენი ცხოვრების წესში კეთილად მოწყობილი, ვისაც გულწრფელად უყვარს ქრისტე და მისი მცნებების დამარხვით კიდევ უფრო დიდი ნათლით შეიმოსოს, რათა მან დაინახოს, რომ ჩვენ ჭეშმარიტად გვრწამს მისი, რადგან მისი დღესასწაულის დღეს ასეთი ბრწყინვალებით წავსდგებით მის წინაშე და ისიც კიდევ უფრო მეტად გაიხარებს, როდესაც ჩვენში სულიერ სისპეტაკეს იხილავს. წინასწარ გავხადოთ უბიწო ჩვენი გულები, სინდისი განვიწმინდოთ, სული განვინათლოთ და უფლის ყოვლადწმინდა მოსვლას სიწმინდით და უბიწოებაში მივეგებოთ,
რათა დაბადების დღე მისი, რომელიც ყოვლადწმინდა ქალწულისაგან იშვა, მისივე უბიწო მონების მიერ აღინიშნოს. ის, ვინც ამ დღეს შებილწული და უწმინდური გამოცხადება, არ მიაგებს პატივს ქრისტეს შობას. ის შეიძლება ფიზიკურად კიდეც იმყოფება უფლის დღესასწაულზე, მაგრამ სულით ძალზე შორს არის მაცხოვრისაგან, რადგან უწმინდურს არ შეუძლია ურთიერთობა წმინდანთან, ზუნდს გულმოწყალესთან, გახსნილს ქალწულთან და თუ იგი უღირსი მაინც შევა ასეთ ურთიერთობაში, კიდევ უფრო მეტად შეურაცხყოფილი დარჩება, რადგან საკუთარ თავს არ ისნობს, ცდილობს თავი გულმოდგინედ მოაჩვენოს, სინამდვილეში კადნიერია, როგორც სახარებაში ნახსენები ის ადამიანი, რომელიც საქორწინო ხინში მიწვეული საქორწინო სამოსის გარეშე წმინდანთა საკრებულოში შესვლას ბედავს და მაშინ, როდესაც ერთი იქ თავისი სიმართლით ბრწყინავს, მეორე თავისი რწმენით, მესამე ქალწულებით, ანათებს მხოლოდ ის ერთი სხვათა ბრწყინვალების წინაშე თავისი არაწმინდა სინდისით, საშინელი წორწოლით მხოლოდ სიძულვილს აღძრავს. და რაც უფრო ბრწყინავს მართალთა სიწმინდე, მით უფრო აშკარა სიბილწე ცოდვილისა, რომელსაც შეიძლება არც გამოეწვია ასეთი ზიზღი წმინდანთა დასში, რომ არ გამოჩენილიყო. ამიტომ მეუფის მსახურებმა მას ხელფეხი შეუკრეს და უკუნსიმნელეში ჩააგდეს. მარტო იმიტომ არა, რომ ცოდვილია, არამედ იმისათვის, რომ ცოდვაში მყოფი ითვისებს ჯილდოს წმინდანისათვის განკუთვნილს. ამგვარად ვეგებებით რა დაბადების დღეს უფლისას განმიწმინდოთ ძმანო და დანო ცოდვის ყოველგვარ მიწისაგან, მისი საგანძურები სხვადასხვა სათნოებებით შევავსოთ, რათა იმ ნათელ დღეს გქონდეს რაიმე ისეთი, რითაც მწირებს ვანუგეშეთ, ქვრივებს მწუხარებას შეუმსუბუქეთ და ღატაკებს შვებით შევმოსავთ. განა კარგი იქნება, რომ ერთსა და იმავე სახლში ერთი ბატონის მონებს შორის ერთი აბრეშუმის სამოში გამოწყობილი ილხენდეს, მეორე კი ღატაკ შესამოსელში მწუხარებდეს. ერთი გამაძღარი იყოს, მეორე კი შიმშილსა და სიცივეს ითმენდეს. და რა შედეგი ექნება ჩვენს ლოცვას, როდესაც მაცთურისაგან განთავისუფლებას ვითხოვთ და თავად არ გვსურს გულმოწყალენი ვიყოთ ჩვენი ძმებისა და დების მიმართ. იუბაძოთ ჩვენს უფალს. თუ მისი სურვილი არის ღარიბები ჩვენთან ერთად ზეციური მადლის მონაწილეებად გახადოს, მაშინ რატომ არ უნდა მონაწილეობდნენ ისინი ჩვენთან ერთად ამ მიწიერ დიდებულებაში? ქველის მოქმედის დამსახურება იმგვარია, რომ თავის სახლში მოწყალებას მარტო გაიღებს. ეკლესიაში კი მრავალთა ბაგეებით ევედრება უფალს და რასაც მარტო ვერ გაბედავდა, ეთხოვა უფლისათვის მრავალთა შუამდგომელობით მოულოდნელად იღებს. განადიდებს რა ამგვარ თანაშეწევნას ჩვენი ნეტარი მოციქული ამბობს. რაითა მრავლითა პირითა ჩვენ და მომართ იგი მადლი მრავალთა მიერ სამადლობელ იქმნას თქვენთვის. სხვა ადგილას კი ამბობს, იყოს მსხვერპლი იგი შეწირულ და განწმენდილ სულითა წმინდითა ამინ. აი ასეთია შეგონება წმინდა მღვდელმთავრისა ამბროსი მედიოლანელისა, ეკლესიის დიდი მამისა, რომელიც ბუნებრივია, რომ ყოველ ჩვენთაგანს დაგვაფიქრებს, თუ როგორ გამვლეთ ეს თუნდაც 40 დღე ამ წმინდა მარხვისა, როგორ ვეგებებით ამ დიდებულ დღესასწაულს. ხედავთ, როგორ ამბობს წმინდა მღვდელმთავარი, რომ ყველას არ აქვს უფლება, რომ ამ დღესასწაულზე ტაძარშიც კი შევიდეს,
მათ ვინც უგულებელს ხლეს ღვთისმცნებები, ეკლესიის სწავლება და დღესასწაულის აღსანიშნავად მხოლოდ იმიტომ მოდიან, რომ არის ესა თუ ის დღესასწაული და აქ მრავალთა შორის გამოჩნდნენ. და მათთვის უცხო იყო ის ღვაწლი, რასაც ეკლესია ჩვენ გვავალდებულებს ამ დიდი მარხვისას. უცხო იყო იმიტომ, რომ ეს არ აინტერესებდა, არ სურდათ, მათ გართობა სურდათ, მათ მიწიერი ცხოვრებით კბობა სურდათ, ღვაწლის გაღება მათ არ უნდათ. მას რისთვის მოდიხარ ამ დღესასწაულს? ხედავთ როგორ ამბობს, იხსენებს სახარების იმ ეპიზოდს, როცა საქორწინელ ხინში არასაქორწინო შესამოსავლით მივიდა ადამიანი და დაისაჯა. ანუ კადნიერებასაც საზღვარი აქვს. არ შეიძლება რომ შენ მოინდომო ის, რისი უფლებად შენ არ აქვს. რომ გინდოდეს, რომ თუნდაც მცირე ღვაწლი გაიღო, შენ გაქვს ამის საშუალება. პატარა ბავშვსაც კი აქვს ამის საშუალება. და ჩვენ მოწმენი ვართ ამისი, რამდენი პატარა ბავშვი გულმოდგინედ ცდილობდა ელოცა, მარხვა დაეცვა, კვირის წირვა არ გაესტინა. და შენ მოზრდილი ადამიანი, რომელმაც გართობა არ დაიკელი, ხინი არ დაიკელი ამ მარხვაში, სად არ იყავი? კვირის წირვა დღესასწაულების სახურებანი, სადღესასწაულო მსახურებანი გააცდინე. არც კი გახსენებია, არც კი მოგინდომებია. როგორ უნდა ბედავდე ამ დღესასწაულის ისე აღნიშნვას, როგორც თუნდაც ის პატარა ბავშვი, რომელიც აქ ყოველ კვირას წირვაზე იდგა და ეზიარებოდა. თუმცა უფალი გულმოწყალია და ყველას აძლევს იმის საშუალებას, რომ გამოსწორდეს. და თუ ამ მარხვაში სათანადოდ ვერ მოიქცა ადამიანი და არ შეიმოსა ის საქორწინო სამოსელი, რითაც ღირსი გახდებოდა უფლის დღესასწაულზე ყოფილიყო, შემდეგი დღეები წინ არის. და ყველას გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენც მივიღოთ ყველა იმ ადამიანმა, ვინც სულიერად დააკლდა ამ დღესასწაულს, თუმცა გვამით შეიძლება აქ იმყოფება, რომ სულიერადაც აღნიშნოს ესა თუ ის დღესასწაული წმინდა დიდებული მართლმადიდებელი ეკლესიისა. ერთმა დაგლოცოთ და გაგორთოთ.